საარჩევნო პერიოდში უნდა მოხდეს ყველა სატელევიზიო არხის გადაცემა ყველა საკაბელო ქსელის მეშვეობით. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ დღეს განაცხადა. მისი თქმით, პარლამენტში მუშაობენ ინიციატივაზე, რომლის მიხედვითაც ყველა სატელევიზიო არხს მიეცემა საშუალება საზოგადოების უფრო დიდ ნაწილს მიაწვდინოს ხმა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, რათა მოსახლეობამ მიიღოს მეტი ინფორმაცია და საშუალება ჰქონდეს მოусმინოს განსხვავებულ აზრს, რაც არჩევნებს მაღალი დემოკრატიულობით ჩაატარებს, აცხადებს ბაქრაძე. ამ წუთებში კამპანია ესშენ გეხება პრესკონფერენციას მართავს. ამ თემას ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით და პირდაპირ ეთერში ვისაუბრებთ.